გაუმარჯოო, მოგესალმებით. მე ვარ გიორგი გეიმერ პეცი და მე წარმოგიდგენთ ბანდიკამს. აი, ბანდიკამს ვხედავთ. ვისაც აინტერესებს როგორ აუწიოს ხმა და ასე შემდეგ. აუცილებლად უნდა გქონდეს Red Sound მონიშნული. აი ეს არ მონიშნოთ, თორე თქვენ ხმას ვერ გაიგებთ აუცილებლად. აი ესე უნდა დააყენოთ ყველაფერი. აი ესე. აი ეს არის ფერები. თუ რა ფერზე გინდა, აი ესე დაწყაბება მაუსისა რა ფერზე გამოჩნდეს. შეგიძლია საერთოდ ეს აი ესე ამოაღნიშნო და საერთოდ არაფერს არ გააკეთებს. აქ ოფციონებში მეტი არაფერი არ არის. აი ეგ არის ვიდეოს დაწყება და დამთავრება. F5-ით, აი რომელიმე კნოპკითაც გინდა F6-ით, გინდა F7-ით, გინდა F5-ით ან F3-ით, რომელ კნოპკაზეც გინდათ იმაზე დააყენეთ და აქ რო შეხვალთ, აი ამას ჩაკეცავთ და F5-ს დააჭვევით, დაათვებით და მაშინვე დაიწყებს ვიდეოს დაწყებას. და ქვემოთა არის ვიდეოს გაჩერება. მე მიყენე ახლა F12-ზე, შემიძლია F9-ზე დავაყენო, F10-ზე დავაყენო, მაგრამ მე მიყენია F12-ზე რა. ხო, კიდე რა ვიცი, მეტი არაფერი არ არის აქ ისეთი. აი ეგ ესენი უნდა მონიშნოთ, აუცილებლად თუ გინდათ რომ ხმა ისმოდეს და რაღაცა ესეთი, აქაც არაფერი არ არის ისეთი. და მორჩა, მე ამით ვამთავრებ ჩემ ვიდეოს, დაალაიქეთ, დააკომენტარეთ და კარგად ბრძანდებოდეთ. ნახვამდის.